გამორჩეული უმნიშვნელოვანესი პროფესიის ისტორია. თითქმის ორი საუკუნის წინ ქვეყანაში პირველი ოფიციალური სახანძრო რაზმი შეიქმნა. ამ დროიდან მოყოლებული მეხანძრეები საკუთარი სიცოცხლის რისკის, სამწუხაროდ ბევრ შემთხვევაში სიცოცხლის ფასადაც კი ებრძვიან ცეცხლს. როგორ ვითარდებოდა სახანძრო სამსახური, ისტორიულ კადრებს ინახავს საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივი. უნიკალურ ექსპონატებს კი სახანძროს მუზეუმი, რომელსაც ქეთი ბერაია ესტუმრა. Თბილისის სახანძრო სამსახურის ისტორია ამ დარბაზებში არასრულად, მაგრამ უკვე წლებია ინახება. Ამბავი აქ საუკუნების წინანდელი, ეგრეთ წოდებული ფასიანი მეხანძრეებით იწყება. Ხანძრები, რომელიც ხდებოდა ქალაქში, აქრობდა თვითონ მოსახლეობა. Ხოლო წყალი მექონდათ მეთულუხჩიებს. Ესენი ყიდნენ ქალაქში წყალს ხუთ თეთრად და ხანძრის დროს ხუთჯერ მეტს უხდიდნენ. ამიტომ ესენი პირველები გარბოდნენ ხანძარზე და მექონდათ წყალი. Და უფრო ხშირად ხანძარს აქრობდნენ ყარაჩოღელები. ისინი მტკვრის ნაპირას ქეიფობდნენ და რო ხედავდნენ სადღაც ხანძარი არის, ყვირილით ხანძარი გარბოდნენ და აქრობდნენ ხანძარს და ამ ყარაჩოღელებს შეარქვეს ხანძარჩი. Პირველი სახანძრო სამსახური თბილისში რუსეთის იმპერატორის ბრძანებით 1824 წელს ჩამოყალიბებულა. საგანგებო რაზმში მაშინ სულ ხუთი ადამიანი მუშაობდა. შენობა ჩაიკოვსკის ქუჩაზე იყო განთავსებული. საუკუნე ნახევრის შემდეგ კი ისტორიული ნაგებობა საბჭოთა რეჟიმს ემსხვერპლა. აი ეს ბაზარი გამანდის ის არის ზაბორი, შესასვლელი. Ხო და იქაც ეგეთ იყო გაიგე და ესე დახურული იყო წენტით. ეს არის ძველი რაც დარჩა? ხო ძველი რაც დარჩა დატოვეს რა. აი ეგეთ ზაბორი იყო და აქ ძველი სახლი იყო აი აქ აი მაზი ზედა დაანგრიეს. სავიანში ბოქსები ჰქონდათ გაიგე და აქ ვიაჭმებდნენ ცხენებს და სხვა ყველაფერი აქ იყო. მიდიოდნენ და აქრობდნენ ხოლო ისეთი როგორ ხელის აკაჩავებდნენ აი ესე მაგით. ეგეთი რაღაცები იყო. ამ ადგილიდან თბილისი ხელის გულივით ჩანდა და მეხანძრებს ყველა უბანში განგაშის აღნიშნული ნიშნებიც ჰქონდათ. სატელეფონო კავშირი ხომ არ იყო მაშინ და ამიტომ ასეთი სახანძრო ანძები იდგა ყველა რაიონში და მაღლა მორიგეობდა მეხანძრე და იმის მიხედვით რომ რაიონში ხდებოდა ხანძარი იმ ფერ ბუშტ გამოფენდა ვთქვათ ავლაბრისთვის წითელი ბუშტი იყოს ოლაკისთვის ყვითელი სხვა რაიონისთვის მწვანე. Ერთ-ერთი მასშტაბური ხანძარი, რომლის ჩასაქრობა თბილისის და მატარებლის რაზმის გაგზავნაც გამხდარა საჭირო, 1928 წელს ქუთაისში მომხდარა. ადგილობრივებს თარიღი ზუსტად არ ახსოვთ, თუმცა შემთხვევის შესახებ ქუთაისში ყველამ იცის. იყო შენდროს თუ ბრო ადრე? ადრე, გადმოცემით 31 წელში იყო, მაგრამ 32 წელში აშენდა. ძალიან დიდი ამბობენ ჩვენი მშობლები და ესე ამბობენ. საერთოდ ქუთაისში იცოდნენ დიდი ხანძარი. ეს კი 1930-იან წლებში სახანძრო რაზმის ვარჯიშის ვიდეო კადრებია, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივმა შემოინახა. დახლობით იმ პერიოდში თბილისის სახანძრო რაზმში ერთადერთი აფროამერიკელი მეხანძრეც მსახურობდა ბაშირ შამპე. როდესაც რუსები შემოვიდნენ და გააწითლეს ქალაქი, თავისი ცხენით მოვიდა სახანძროში და ღრმა მოხუცებულობამდე ჩვენთან მუშაობდა და ბოლოს უკვე მუშაობდა მეხანძრეც მუშტაეთის ბაღში. აი ხარეს მახსოვს როიჯდა მუშტაეთის იმ კუთხეში სადაც ხანდახან დადიოდა. Мне гони акавор картული ცოლშვილი ყავდა. Картული იცოდა. Კარგი კაცი იყო. ეიცოს გემბრიელი კაცი რა. თბილისში მოეწყო რესპუბლიკის პირადგენბური პირობები და სახანძრო გამოყენების სპორტი. საბჭოთა პერიოდში საგანგებოდ საკავშირო შეჯიბრებიც იმართებოდა. ყოფილი მეხანძრეები ამბობენ, რომ მაშინ რაზმები ძირითადად სპორტსმენებით იყო დაკომპლექტებული. მუზეუმში ოპერის შენობის მაკეტიც დგას.
ერთხელ ჩვენ ოპერის თეატრი დაგვეწვა 1973 წელს და როდესაც აღადგინეს ეს ოპერის თეატრი სახანძრო ფარდა გააკეთეს კიდე ბეტონის ფარდა იწონის 18 ნახევარ ტონას 5 ნახევარში ეშვება ქვევით ხანძრის დროს და არუშებს ცეცხლს დარბაში დამთვალიერებლებისთვის ყველაზე საინტერესო ეს ექსპონატია ოთახი ხანძრამდე და ხანძრის შემდეგ მინის მიღმა თვალნათლუჩან ცეცხლის გაჩენის საფრთხეებიც და სავალალო შედეგიც ექსპოზიცია საბჭოთა პერიოდში გამოფენად იყო ჩაფიქრებული. მოგვიანებით კი მუზეუმად იქცა. ახალი ექსპონატები თითქმის არ შემატებია, თუმცა თბილისში სახანძრო მასშტაბების ისტორიას, როგორც აღმოჩნდა, დამთვალიერებლები დღესაც საკმაოდ მრავლად ყავს.